გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვთამაშობთ ისევ Brawl Stars და გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და ახლა მოდი დავიწყოთ თამაში ბარემ. და ხო, რაღაც უნდა მეთქვა. ახლა გეტყვით. თან ხო. აქ რა ხდება ნახავთ ახლა. აქ ეს 50 ავაგროვე, მაგრამ რამე ვერ დავაგდე. როგორც ვიცი, Hyper Charge-ი როგორც მახსოვს. აქ ეს ერთი ხელი ვითამაშე და აქ ნახე რა ხდება ახლა მეგობრებო. აი, მარტო ესენია. იმიტომ რომ ესენი რომ Brawl Ball-ში როგორც იყო, ახლა ისევ ისეა. დავუყურებთ აბა ახლა, ნახეთ. აი ეს ავიღე 1998 1998 და აქ შევედი 22-ზე ამიყვანა პირდაპირ და გავხსენი აქ. და ვერაფერი ვერ დავაგდე აქაც. კარგი, მოდი დავიწყოთ თამაში და ვინც არ იცის ნახეთ რა გამოვიდა, რომ კლავდა შენ გემატება იგენი რა. ესენ, რა ქვია და თასები, თასები. დავიწყოთ ახლა თამაში. თქვენ მაგამდე სანამ დავიწყებ არხი გამოიწერეთ და ლაიქეთ ვიდეო და დავიწყოთ ახლა. აჰა. დავიწყოთ. აი ხედავთ აქ ზემოთ. მოიცა ეს გავიდეს და გეტყვით ახლა. აი აქ ზემოთ რომა პლუსი და იგი რომა. თასი და მოდი ეს მოვკლათ ახლა პირდაპირვე. მერობა არ გვინდა. მოდი ყუთის გახსნა დავაცადოთ. აჰა, ყუთი მაინც მე ავიღე, ვაიმე, ცოტა გავარტყი. რა ვა, ჯერ რაღაც ბევრი ერთად დავსპაუნდით აქ და უკვე ერთი მოკლენ, ვა, მეორეც ამან მოკლა ეგ. ოპა, 7-ნი დავრჩით უკვე და ერთი არ მომიკლია და თასებს როგორ ავიმატებ და მაგ მომკლა. არა, მომკლენ, არა, ლეონი არა, შოუმდო ეს. ორი მომემატა. არა და ვაფშე არც ერთი. მინდა ვიყიდო ეს თუ შვიდი. დავიწყეთ თამაში. აჰა, დაიწყო. ოპა. ძალიან კაი არა, აუ ადრე რა კაი რაღაცეები იყო 100 იმას რომ გაძლევდა, რა ქვია ბიჭო. დამავიწყდა რა, რა ქვია. ნეტა მას გააკეთეთ რა. და 100 მოგვცეს ისევ თაღამდე ბრაულერს დავაგდებ. 165-მდე მე ვიყმარ რა, 58 მაქვს ახლა თუ 59. კიდე და თამაში გადავიღო მითხარით და მე გადავიღებ. აქ მოდი ეს მოვკლათ ადვილად, გაშიში და რატომაც არა. მოვკლათ, ამასაც მოვკლავ ძალიან აუ სუპერ საცაო. კი. აა ფრენკ, რაო, ახლა მოკვდები? მოკვდები ორი ერთზე რომ გებრძოლები? თავი გაამებე მაგას. აუ რა ცუდი სუპერი ჩავაგდე. არა, რა უშავს, წავიდეთ. ვერც ერთი ვერ აგერა, ავიღე. ოთხი მაქვს ჯერ მარტო. არავინ არა, აგე ვაიმე. ვაიმე, ეს არ უნდა მოვიდეს ჩემთან. ფრენკი უნდა მოკლას პირველი. ფრენკი ეგერ მოდი აგერ ორი ყუთია და ექვსი ცალი მექნებოდა რა. დროზე კვდები ე. აჰა, ექვსი ცალი გვაქვს. იმას შვიდი ცალი თუ რვა ცალი ქონდა. აქა ხო? აი, ეგ რვა ცალი ქონდა. ფრენკ, რა ქონა? ვაიმე დამერხა შვიდი აქვს. მაგრამ მოი შორიდან ვებრძოლები მე. და ეს ახლოდან უნდა ვებრძოლოთ, მაგრამ ზონა პატარავდება და რა უნდა ვქნათ? ვაიმე თან მოდის. კაი სუპერი იყო! მაგრამ ძალიან ცოტა დააკლდა და მოვკვდი. გადავრჩი. არა. და მომემატა რვა. და დაჟე 14? თუ რამდენი? კაი. ოპა, აი ამ გემზე ვიძახი. კარგი, კაი, მოდი ისევ დავსტარტოთ. ეს ძალიან მოკლე ვიდეო უნდა გამოვიდეს, როგორც ვიცი. 7 წუთიანი ან 10 წუთიანი, მეტი არა. კაი, წინაზე როგორ ვერ დავაგდე ლეგენდარი და იმედია ძალიან ბევრი ლაიქი ექნება და თვალთ გამოიწერეთ არხი რა. და მოდი დავიწყოთ. აუ, ახლა მოვკვდები, იცი, ხო ვიცი რომ მოვკვდები ახლა და მაგრამ ვაგრძელებ თამაშს და ვაიმე, ახლა მოკვდები, აუ ედგარიო, დაგვეხა ყველა. ედგარი ძალიან მაგ რიკო, რიკო, რაღა მე მომკლა ამ რიკომ. სხვა ბრავლერს დავიყენებ ახლა. პრიმო. კოლტი, კოლტი. და რამდენი რაღაცა ვიღე იქ. და მოდი აქ შევიდეთ, ვნახოთ რამდენი არ გვემატ. ო, ძალიან ბევრი. ოპა, მალე იმასაც ავიღებ და ეს რა სკინია? თუ რა არის? აი რა, 1250 მინდა და ორი წუთი, განახებთ ახლა ამას, აი. 10 დამრჩა, 60-მდე. კარგი, კარგი, გავაგრძელოთ თამაში. კაი, ვაგრძელებთ ისევ. და ვნახოთ აბა ახლა. ო, ო, ო. რა მაგარი სკინები აქვს ვინც. აუ ეს მახსოვს სურჯის სკინი. მაგრამ მე არ მაქვს. მეორე ტელეფონში მქონდა და ეს ახლა არ მიყიდია, მაგრამ მაშინ რომ იყო, მაგამდენ ეს ტელეფონი არ მქონდა და მაგიტომ თორე ახლა მექნებოდა მეც. კაი, აგერ ორი ყუთი ავიღო, ამას ძალიან ადვილად მოვკლავ. სულ ეს ჩემი უნდა იყოს, ხო და მაგ. აუ, რა ვქენი? აუ, ო, დამერხა, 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 დამერხა. რა, ძალიან ცუდად მივიართა, რა ვქნა? რა დავიყენო? აქ დამიწერეთ კომენტარებში, რომელი ავირჩიო, რომელი? კაი, კაი, ვითამაშებ რიკოს. თუ ფრენკი ვაფშე. მაგრამ ფრენკი ძალიან ნელა დერილი. დერილი თამაშობ ბრაულ ბოლში კარგად. კაი, მოდი გავაგრძელოთ თამაში და აუ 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 აუ. დროზე დროზე უნდა ავიღო ახლა. მიდი, მიდი გარყი. საღოლ. ეს ახალი ბრავლერია, ვინც არ იცის და მოკლავს. თუ მოვკლავ, აბა რა. დერილს აქვს ორი სუპერი და მაგია კაი რა. სპაიკ დაგერხევა. ყველა გამოვიყენე სუპერი, მაგრამ არა უშავს. აი აგერ. ხო, ერთი მოვკალი და მეთქი რატომ აქვს. თუ შენი ბიბი. აუ, იმენა ვეღარ დავაჭირე სუპერს. განხილე ხუთეზე გავდივარ რა ვიღალე. რამელი ბრაულერით, ბულით. რა ვეღარ უნდა მოვიგო, ერთხელ ხო უნდა მოვიგო. აჰა. ერთხელ ხო უნდა მოვიგო მეც. კაი, მეგობრებო, აუ მოვიგეთ რა და დაგიბრუნდებით რა. მეგობრებო, რატომაც გამომაგდო, ერთი ხელი მოვიგე და გამომაგდო თან და რა, მეგობრებო, ერთი ხელი მოვიგე და გამომაგდო და რატომ არ ვიცი, შევიდეთ. აჰა, იწყება თამაში. კაი, დაგიბრუნდებით რა. ბული თამაში. მეგობრებო, როგორც ხედავთ, აგერ ეს ერთი ხელი კიდე მოვიგე. არ ვერაფერი. ვაუ, რომ მაგარი პინი იყო და ორი ხელიც დაგვრჩა მოსაგები და აქ შევიდეთ. აი ეს, აუ, რამდენია. კაი, დაგიბრუნდებით ისევ, რომ მოვიგებ ორ ხელს, დაგიბრუნდები, გავხსნი და ანუ თან ამასაც ავიღებ, ამასაც გავხსნი და მერე დასრულდება ვიდეო. მეგობრებო, როგორც ხედავთ, უკვე ასე გავხსნა ერთი ხელი დამრჩა და მოდი ჰაიპერჩარჯის გავხსნათ ახლა და ხსნი. ოპა! ეს რა მოხდა? კაი, მოდი დავაწვეთ. და ვოუ, სენდი თან მინდოდა სენდზე და გადავედი აქეთ. კარგი, ერთხელაც ვითამაშებ და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, დაგიბრუნდით, როგორც ხედავთ, უკვე დასასრულში მოვიდა და გავხსნათ ახლა. ოპა! როგორც ყოველთვის სუპერ რეარს ვხსნი, როგორც გითხარ, იმედი არ მაქვს და ამიტომ ამით დასრულდა ვიდეო. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ახლი და სულ ეს იყო. 30 ლაიქზე აიყვანეთ, მეტი არა. კარგად.